ეს არის ბრუტალური ვესტერნი, შავი კომედია კვენტინ ტარანტინოს სტილში. მთავარ როლებში კი სამუელ ელ ჯექსონი, კურტ რასელი და მაიკლ მედსენი გვევლინებიან. კიდევ ერთი აღსანიშნავი ფაქტორი საძულველ რვიანთან დაკავშირებით ის არის, რომ კვენტინ ტარანტინოს კინოსამყაროს რამდენიმე ფილმიანი პაუზის შემდეგ ტიმ როტი დაუბრუნდა. კვენტინ ტარანტინომ საძულველი რვიანის გადაღების შესახებ 3 წლის წინ გამოაცხადა, თუმცა მას შემდეგ, რაც სცენარმა ინტერნეტში გაჟონა, რეჟისორმა ფილმის შექმნაზე უარი განაცხადა. თუმცა რას გავგებ ისეთ გენიოსებს, როგორიც ტარანტინოა. რამდენიმე წლის შემდეგ კი ტარანტინო კიდევ ერთხელ დარწმუნდა, რომ საძულველი რვიანი აუცილებლად უნდა ყოფილიყო ფილმი. დაივიწყეთ კარგი პერსონაჟები. ამ ფილმში ყველა ტარანტინოსეულად უშნო და ბოროტია. საძულველი რვიანის მსოფლიო პრემიერა საქართველოს კინოთეატრებიც უერთდებიან. ტარანტინოს უახლესი ნამუშევარი ამ კვირიდან საქართველოს კინოთეატრებში უნდა შეაფასოთ. That room for one more. ვერ ამიქნის ეკრანულ ჯოჯოხეთს იმაზე უკეთ, ვიდრე ეს კვენტინ ტარანტინოს შეუძლია. ტარანტინო კიდევ უფრო აფართოვებს საზღვრებს, მინდის იმაზე შორს, ვიდრე მისი წინა ნამუშევრებია. საძულველი რვიანის რეჟისორი, რომ არ იცოდეთ ვინ არის, ფილმის პირველივე კადრზე მიხვდებით, რომ ეს კვენტინ ტარანტინოს ნამუშევარია. ეს არის ფილმი ნაძირლების, მკვლელების, რასისტებისა და სექსისტების შესახებ. საძულველი რვიანით ტარანტინო ისტორიას ყველაზე ნიჰილისტური და ბრუტალური გზით უბრუნდება. ფილმის სამსახიობო ანსამბლი ნაცნობი სახეებითაა დაკომპლექტებული. კურტ რასელი, მაიკლ მედსენი, ტიმ როტი და ფილმის მთავარი ვარსკვლავი სემუელ ელ ჯექსონი ქმნიან იმ ბრუტალურ სახეებსა და ტარანტინოსეულ იკონურ პერსონაჟებს. ეს არის კვენტინ ტარანტინოს საუკეთესო ფილმი. არ მახსოვს აქამდე მსგავსი რამ გადაეღოთ. ფილმში 8 სხვადასხვა საშიში და რაღაც ეტაპზე საძულველი ადამიანია. როდესაც კვენტინ ტარანტინოზე ვფიქრობ, პირველი მსახიობი, რომელიც მახსენდება, სამუელ ელ ჯექსონია. მართლა ძალიან ველოდი სემთან თამაშს, რადგანაც ის ძალიან გაბედული მსახიობია. ის გამომგონებელი, შემოქმედი მსახიობია, რომელიც მუდმივად გაგზნობინებს, რომ შენს გვერდითაა და შეიძლება მისი იმედი კონდეს და შენგანაც იგივეს მოელის. კვენტინი საკუთარ სიტყვებს მანდობს. ის მანდობს ვიპოვო პერსონაჟი მის ისტორიებში, მათ შორის ყველაზე მწირ და მდიდარ ისტორიებშიც, რომელიც მაყურებელს ყოველთვის მოსწონს. ჯენიფერ ჯეისონ ლისთან სამითვე ვიყავი მიჯაჭული. ჩემთვის დიდი სიამოვნება იყო მისი თამაშის ყურება. მან თავისი პერსონაჟი მთელი სიძლიერით განასახიერა. ჩემი პერსონაჟი შეუპოვარი და მამაცი გოგოა, ცოტა ცხოველურიც. ძალიან მომწონს უოლტონი, ყოველთვის მხიბლავდა როლის შექმნისას მისი გასაოცარი მიდგომა. ის ყოველთვის ძალიან გულწრფელია. ტარანტინოს ფილმებში მაიკლ მედსენი და ტიმ როტი არიან ნამდვილი იკონები. ბრუსი არაჩვეულებრივია. მისი თამაში ყოველთვის საშინლად საინტერესო სანახავია, რადგანაც მას თამაშისას შეუძლია ნებისმიერ დროს ნებისმიერი მიმართულებით წავიდეს. არ შემიძლია იმ ფაქტს არ შევეხო, რომ ბრუს დენთან თამაში გასაოცარია. ის არაჩვეულებრივია. ნომ კინოს ტრადიციებს კიდევ ერთხელ მიაგო პატივი და საძულველი რვიანი ანტიკვარული ლინზებით გადაიღო. ფილმის მსოფლიო პრემიერა ზოგ კინოთეატრში საუცხოო ფართოეკრანიან 70 მმ პანავიჟენ ფორმატში შედგა. ახლა კი მისი ჩვენება მსოფლიოს კინოთეატრებში უკვე ჩვეულ ციფრულ ფორმატში ხდება. კვენტინმა და მისმა გამოცდილმა კინოოპერატორმა ბობ რიჩარდსონმა გაარკვიეს, რომ საძულველი რვიანი მე-11 ფილმია, რომელიც ულტრა პანავიჟენით გადაიღეს. ულტრა პანავიჟენი არის ყველაზე განიერი ფორმატი. Ultra Panavision is the widest format there is. როდესაც ჩვენთან სტუდიაში ბავშვები ექსკურსიაზე მოდიან და ვაჩვენებთ ულტრა პანავიჟენით გადაღებულ ბენ-ჰურს, ისინი გიჟდებიან და სიხარულისგან ხტუნვას იწყებენ. შევნიშნე, რომ მისი ნახვისას კიდევ ერთმა ბავშვმა დაიწყო ხტომა და მისი სახელი კვენტინ ტარანტინოა. ეს ლინზები ფილმის კარტუმის შემდეგ არავის გამოუყენებია.
როდესაც ეს ყველაფერი ბობს უამბეს, მან თქვა, რომ ეს სწორედ ის ნინზებია, რაც კვენტინს მოეწონება. მან იკითხა, მუშაობდა თუ არა ისინი და როდესაც უპასუხეს, რომ კი, მან იქვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ სწორედ ამ ნინზებით უნდა შექმნილიყო საძულო ლირვიანი. ავიღე ეს ლინზები, წავედი გადასაღებ მოედანზე, მოუსინჯე, გადავიღე და შემდეგ კვენტინს ვაჩვენე. ლანდშაფტის სახეები, დეტალები, ყველაფერი უფრო დეტალური და გასაოცარია ამ კამერით. Well, cut my legs off and call me shorty. საძულველი რვიანი სიუჟეტი სამოქალაქო ომის შემდეგ ვითარდება და ექვს თავად არის დაყოფილი. ფილმის დაძაბულ სცენარს, იკონურ პერსონაჟებს და ფილმში არსებულ ნიჰილისტურად კომიკურ განწყობას კიდევ უფრო მეტ ელფერს მატებს ლეგენდარული ენიო მორიკონეს მუსიკალური რიგი. საძულველი რვიანი არის ვესტერნი. შურისძიების ისტორია კლასიკურ ვესტერნზე კიდევ უფრო არქეტიპული პერსონაჟებით. მიუხედავად იმისა, რომ ფილმის ქრონომეტრაჟი დაახლოებით 3 საათია, ტარანტინო ყოველთვის ახერხებს მისი ფილმი არ იყოს თუნდაც წამის მიასედით მაინც მოსაწყენი. სემუელ ელ ჯექსონის საუკეთესო მთხრობელია. ფილმში ის მარკუს ვორენს განასახიერებს, გაერთიანების ყოფილ ჯარისკაცს, რომელიც სამოქალაქო ომიდან 10 წლის შემდეგაც კი ჯერ კიდევ იბრძვის რასიზმის წინააღმდეგ. კურტ რასელი შთამბეჭდავია ჯონ რუთის როლში. ტიმ როთი ბრიტანელ ჯალაც განასახიერებს. 2013 წლის ნოემბერში ტარანტინომ ახალ ფილმზე დაიწყო მუშაობა. რეჟისორმა დაანონსა, რომ იღებდა ვესტერნს. ისიც აღნიშნა, რომ ახალი ფილმი ჯანგოს სიქველი არ იქნებოდა. საძულველ რვიანზე მუშაობა 2014 წლის ზაფხულში უნდა დაწყებულიყო. თუმცა მას შემდეგ, რაც სცენარმა ინტერნეტში გაჟონა, ტარანტინომ ფილმის გადაღებაზე უარი თქვა და სცენარის ნოველად ქცევად გადაწყვიტა. თუმცა მას შემდეგ, რაც სცენარი ბრუს დენსა და ტიმ როთს წააკითხა და ფინალით შეცვალა, კვლავ გადაწყვიტა, რომ საძულველი რვიანი აუცილებლად ფილმი უნდა ყოფილიყო. საძულველი რვიანის გადაღებები 2015 წლის იანვარში დაიწყო. ძირითადი გადასაღები მოედანი კოლორადოში მოეწყო. ტარანტინომ უკვე მეოთხედ გადაიღო ფილმი კინოოპერატორ რობერტ რიჩარდსონთან ერთად. საძულველი რვიანი ულტრა პანავიჟენ 70 კამერებითაა გადაღებული. საძულველი რვიანი 1992 წლის შემდეგ პირველი ფილმია, რომელიც კინოთეატრებში 70 მმ ფორმატში აჩვენეს. ტარანტინო ამტკიცებს, რომ ფილმის გადაღებისას ზუსტად ის ლინზები გამოიყენეს, რომელთაც ბენ ჰური გადაიღეს. საძულველი რვიანი სპეციალური ეფექტები AMC-ის სერიალის მოსიარულე მკვრების ვიზუალური ეფექტების ავტორს გრეგ ნიკოტეროს ეკუთვნის. 2015 წლის კომიკონზე ცნობილი გახდა, რომ საძულველი რვიანის კომპოზიტორი ლეგენდარული ენიო მორიკონე იქნებოდა. ეს პირველი ვესტერნია, რომლისთვისაც მორიკონემ ბოლო 40 წლის განმავლობაში მუსიკა დაწერა. საძულველი რვიანი უკვე საქართველოს კინოთეატრებში ამ კვირიდან გელოდებათ.